სახელმწიფო არ დაუშვებს პროვოკაციებს და დესტრუქციულ ქმედებებს, ასე გამოეხმაურა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ჟურნალისტებთან საუბარში გუშინ მის საცხოვრებელ სახლთან მომხდარ ინციდენტს, როგორც პრემიერმა აღნიშნა, მსგავსი ფაქტები არის დასაგმობი და მიუღებელი. პოლიციას როცა ხელს პოლიციელზე აღმართოს პროვოკატორი დესტრუქციული ძალის მქონე ვიღას პიროვნება, ეს არის ყოველად დასჯადი. და კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, მოუწოდებ მთლიანად შინაგან სამინისტროს და მინისტრს და პირადად პროკურატურას მთლიანად, რომ მაქსიმალურად გააკონტროლო ამ ადამიანების პროვოკაციური ქმედება. და ვინც არ უნდა იყოს ეს, იქნება ეს ქართული ოცნების წარმომადგენი, იქნება ეს ნებისმიერი სხვა პარტიის წარმომადგენი, ნებისმიერი კუთვნილება, ამას მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვის. ეს არის სახელმწიფო, აქ არის მოქმედებს ძალიან მკაცრი კანონები და ყველა უნდა დაემორჩილოს ამ კანონებს.